დილამშვიდობის სად სულ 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 ყველას. რა თქმა უნდა კასტუმი. იმიტომ რომ ზეა, მაგრამ სადაც ხსეთყობა როგორი ქარიც არის. არაცივა, მაგრამ უამისოთ რომ გამოველი, მივხვდი რომ რაღაცა დისკომფორტი მქონდა. ესეც ეს. ეხლა რას ვაკეთებ? ქრონოლოგიურად მიუყვე რა უნდა გავაკეთო. გეტყვით. თმაში ვიკრა კარგად. იმიტომ რომ ეხლა სანამ ძაღლებს და კატებს და მეორე ძაღლს ვაჭამე და ქათმებს, იქი კარგად უბერავდა და მოველი ანერვიულებული. თმებით. ნინო აქცივა და ტყუილა ჩამოხველია, პაპაპა წადი მაგას ჩქარა. სასტრაფ. დროზე მეც ნამოვიდა და დავდგა კარტოფილს და არა გვაქვს საჭმელი, ომიანობა, ვсё, კარგად იყავ. ადი რა იმას დაგიჭერთ ახლა, ცოტა ხარ დაბაცადეთ, თუ გამოგივარდი ბანდა. დავიდა. ეხლა რა ხდება? ამასაც გავისწორებ. კაბინეტში ეს არ შეიძლება შეს. აქ ამეც მინდოდა გადამეღო, მაგრამ სარეცხის მანქანა წურავდა სარეცხს და მოკლედ ისე ავედი ზემოთ და ორი ჩიხოლი, შარვალი და რაღაც ფუღაცები გავაფერადე. გავაუთოვე ნინო აფერადებს ეხლა. მან დაჭერი თუ გინდა, მან ითამაში არ ცივა მან. ნინო, ჩამოვიდე ახლა მანდგას აფერადებლები, თუ აქ უნდა დამჯდარიყო რომ გავაკეთე და გავაფერადებეთ. ხოდა ეს. ხოდა თან ვაუთოვებდი, სანამ ეს 7 წუთი გაგქონდა დარჩენილი და გამართოს არ მინდოდა რომ მოასწროს გაშრობაც, კაი საიმისო სარეცხის ამინდიარი და ერთ წუთით აედი მაღლა. თან ვაუთოვებდი მე ნინოს ხარ რომ მოდი მეთქი. წაიკითხე მეთქი მანამდე სანამე ვაუთოვებ. ხო და დაუთოვებით ბოლოს ესეთ რაღაცას მეკითხება. მე რაღაცას უსმენდი და ჩუმათი წაიკითხე მეთქი და ბოლოს კონტროლზე გაგიყვან მეთქი ხმალა წაკითხე. დედაო ჭიაღუაო რა. არა. ფრინველები რატო ჭყლეტენო ჭიაღუასო? ვერ მივხვდი რაღაცა მეთქი ის და რა ამეთქი. აი რატო ჭყლეტენ და არა ჭყლეტენ მეთქი და ჭყლეტენ რომ აი ეს წერიაო დაბა წაიკითხები. ჭიაღუა ძალიან ბევრ ფრინველი ძალიან ბევრ ჭიაღუას ჭყლეტს, იმიტომ რომ მოსავალი კარგი იყოს. ახლა რომ წავაკითხე აღმოჩნდა რომ ჭყლეტ არ იყო. ჟლეტი იყო. მაგრამ მეუდა დავადებე თავი და ჩამოვედი. ცოტა დაგწიოთ დაბლა. ამასობაში ეს გამორთულა, მაგრამ არ გამოვიღე, ცოტა ვიდეოში ჩავწერ და მე გამოვიღებ და დავფენ მოასწრებს გაშრობას. ეხლა ისინი უნდა შევყაროთ ცეკვისები, რომ ხვალისთვის გავამზადო. ხვალ ხო დიდი დღეა და ცხეთაო. ხვალე დიდი შანსი კი არ არის, მე მგონი არ იქნება დილით ვიდეო, იმიტომ რომ ესე სადღაცას რომ მივდივართ ხომ ძირთადად თუ ძალიან დიდი ხარ წავედ სადღაც 10-11-ისთვის რაღაცას მოვახერხებ. და აი ესე ფორმების აკრეფა თან თვლით იქ სამუხლე იქ ის იოანესებს ალკევდებ ხოლმე, ბარბარისებს ალკევდებ ხოლმე, მე ვეუბნები ხოლმე რომ აი შენამდენი უნდა წამოიღო. ბარბარეს 4 ნაჭერი აქვს წამოსახები, იოანეს 5 და ხა ჩვენი არ არის იმისა და რომ დაიკარგოს შანსი სა ხა ყველა ვარიანტში არ უნდა დაიკარგოს არც ერთ ვარიანტში. და იციან ხოლმე რომ ამაზე ვარ ძალიან ასე ვთქვათ აქცენტი გამოახვილებული, არაფერი არ უნდა დარჩეთ. მით უმეტეს აზიურები გუშვირვიქირავე, ეგრო დაკარგოს ხო თავის მოვიცლი და ადრეგე გავაფრთხილე იოანე გასახდელებში ვეხმარებოდი ხოლმე, მაგრამ ერთი ადგილი იყო მე მგონი ჰოლში, სადაც არ შევეშ, ძალიან პატარა სიტუაცია იყო და მოკლედ მშობლები აღარ დაიხმარეს და გავაფრთხილე ესე რომ აი ომში რომ მიდიან და შორიდან მიაძახებენ ხოლმე, ეგე გავაფრთხილე რომ იოანე მეთქი ჩოხა არ დაკარგო, მეთქი ჩოხა ცხვისი ნათხოვარი ქონდა, მაშინ ან საფსაც არ აქონდა რა ესე. ვის ხო შავი ჩოხა უჭიდოდა და ცხვისგან მითხოვეთ. და ერთი ეგ მივაძახე ეს მიმავალს რომ მიყავდათ რომ აი ჯარში რომ მიყავდათ რომ ისა
ჩოხა არ დაკარგო მეთქი და დავინახე რომ მორჩა კონცერტი. ივანე მოდის გახარებული, დედა ჩოხა დამრჩაო და გადაკიდული აქ მხარზე, ჩოხა მოაქ თავისი ზედეცვალა. სხვისი მოკონდა. ბაიმე. აღლები მიტრიალდი, ისეთი გაქემითებულები ეძებდნენ ისინი თავს ჩოხას, ამან წაბო იყო და დედა ვაგებო ასახჭო მოვიტანეო. ხოდა მოკლედ იციან რომ ამაზე მაქვს ძალიან აქცენტი გაკეთებული და ბავშვმა სხვის წაბო იყო. და რას მოვაყოლე, ანუ ეგეც ძალიან ისრუა ხოლმე, იქ უნდა წავიღო ხოლმე პარკები, იქ უნდა წავიღო ხოლმე რაღაცა წასახემსებელი, წყალი, ნუ რაღაც რაღაცები და მოკლედ ძალიან არასოდეს ხოლმე არაფერი არ უნდა დამრჩეს. ყველაფერი ვიცი, წინა დღისით ჩალაგება, მერე მეორე დღისით გადაკონტროლება და არ ვიცი რამდენად მოახერხე ხვალ დილით მაგ ამბავს. ვიდეოს ჩაწერა თორე მე აუცილებლად იქ ნაწილ-ნაწილ გადაღებული რაღაც რაღაცები აუცილებლად იქნება. თან ისე უნდა გავაკეთო, რომ ტელეფონში ადგილი უნდა დავიტოვო, რომ რა თქმა უნდა გამოსვლა გადავიღო. ახალი ცეკვა აქვს, ჯერ მე ცეკვა არ მინახია, რომ გაქვს და მე ძალიან მიხარია. კიდე ის მიხარია, რომ პატარა ჯგუფთან ერთად მიდის და ჩემი რძლებიც იქ იქნებია, პატარა ჯგუფში ყავი, არიან ჩემი ძმისშვილები და მოკლედ დავჭამს მთელი გზა ერთმანეთს. ეგეც მიხარია. ხოდა ეგრე. ეხლა რაც შეეხება, რა უნდა მეთქვა? ხო, ადრეც ავთქვი ერთ-ერთ ვიდეოში, არა, ერთ-ერთ ვიდეოში კი არა, რამდენჯერმე ვახსენე, როცა იწყებენ ხოლმე დამწყებები არიან ხოლმე, დამწყები ხა ისე ვამბობ, მეც გეგონება სტაჟიორი ვიყო. თუ სტაჟის მიხედვით როგორ აქვს მაგას. ვლოგერებს რა თქმა უნდა ხელს შეუწყობთ, ვახსენებთ მის არხებს, როგორც თქვი მაგალითად ნინისი, ადრე კიდე ერთ-ერთი ბავშვის არხი. და ვიტყვი იმას, რომ არა უიაუცლებლად გამოიწერეთ და რაღაცა გადადით. ნახეთ. იმიტომ რომ ნინის ვიცი, რომ უძვირფასეს ადამიანს ძალიან ბევრი ხალხი შეემატა, ძალიან ბევრი ნახველი შეემატა და ძალიან მიხარია, იმიტომ რაღაცა პაწაწინა წვლილი მიმიწვის, რომ დავეხმარე და ეს ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა და მინდა კიდევ ერთ-ერთი ახალი ვლოგერის თუ ბლოგერის ის გიქრათ, რომ გადადით. ნახეთ. ისიც დამწყებია, ჯერ კიდე პატარა ვიდეოები უდევ, თუ მოგეწონებათ დაუდექით ხარში, როგორც მე დიდ წეღან გადაველი გამოვიწერე რა თქმა უნდა და უთხარი რომ თხოვნა შეუსრულე, კი ვახსენებ ვიდეოში. წერია ასე, ქართულად წერია სალი, ინგლისურად წერია ვლოგ, ანუ სალის ვლოგს იგი წერია და ნახეთ, გადადით და გამოიწერეთ და ესე დაეხმარეთ იმასაც წინსვლაში, როგორც მაგხელები რომ ვიყავით ჩვენ გვეხმარებოდით. ესეც ესე. ეხო ფიქრობ რომ არ დამავიწყდეს თქვენ. როგორც მაგალითად გუშინ დამავიწყდა, რომ ადრე ერთ-ერთმა ვითხრა, რომ ბოდეები ხომ აქვს აქ მეორადებისა, რომ ბიჭისები უნდა და გუშიღა გამახსენდა, რომ მომწერა გვიან მერე, რომ ჯები ბოდეებს ველოდებოდიო და ვაიმე როგორ დამავიწყდა მეთქი ეგ. მაგრამ არავშა როშაბაც მე ხო კიდე უნდა წამოვიდე ვარკეთილში. მესენჯერში დამეკონტაქტე, იმიტომ რომ ვერ ვიპოვე, ვერაფრით ვერ ვიპოვე, რომ სად იყო მოწერი, რაღაცა ისე გუნდოვნათ რომ გახსოვ, ზუსტად ეგ მახსოვდა, მაგრამ ვერ ვიპოვე მესენჯერში და უსიკვდილოდ, აი 900 იქით რო იყო დაუცილებლად მოგიტან. როგორ დამავიწყდა, აი როგორ დამავიწყდა რა. იუკებზეც მომწერეს, აა რომ ზომები სივდა, ზომები თუ ნახე, რაღაცა ძალიან მონაცვლეობის ზომები ჰქონდა და ისიც ვერ ვიპოვე მესენჯერში, როგორ უნდა მიმეწერა და იმიტომ ძალიან ბევრი მოდის ხოლმე და მე რაც ახლები მოდის, ისინი ხო ქვემოთ მიდის, ან ზოგი იკარგება, მოკლედ ვერ გავიგე რა ხდება და შემეხმიანეთ ძალიან აქ თხოთ თუ კიდე გინდათ. ასეც ესე. იმედია ხვალ ისეთი ქარი არ იქნება და აზრი ექნება წასვლა მოსვლას. მართალია დიდი კარუსით მივდივართ, ყველანი ერთად ვიდივართ, თითქმის კი არა მთელი ჯგუფი წავალთ ერთად. ეხა ნინოს დაუნიშნა დავალებებს, რომ დღეს ვამეცადინო, რომ აბა ხვალი არ ვიცი იქიდან რომ ერთსაძე მოვარდ და არც თავი არ მექნება მეცადინეობისა, რომ ეგ ვამეცადინო მე.
კითხვით წავიკითხეთ. მათემატიკა და ქართული დაგვჭირდა რა ძირითადად და English. ინგლისური დაწერა უკვე. Ну, სიტყვები გვაქვს გასამეორებელი, რომელიც ყოველთვის ავიწყდე. გუშინ ხო წავის? და დამიწერეთ, გაგეცლება მაიც, გამეცარ. იმიტომ რომ გუშინ ჩაის სტილოები გამოხარში ხელი თამოჭეჭყე. აი ვიდეო რო ჩავწერე მე რაღაც რაღაცები, მე ხარასავკარი, ხარასავკარი. მე რაღაცაზე ვიხმარე სპირტი და იმ სპირტმაც გამაცალა და მოკლედ დილას აფეთქდა. ხლიდან წავის ქალმა. რომელიც უკვე მეცლება. ეს ცოტა ისეთი მანიკურია, თან ის არ წამისვია, რასაც მისმე ფორმე ზემოთ ქვემოდან. ხო და ამიტომ გამეცლება და არაუშავრა. მაინც უნდა გამეცაროს, იმიტომ რომ ის გასამზადებელი მაქვს მოკლედ ის ყველა ქედი და ბავშვებისა რაღაცეები, რაღაცეები და ყველა ვარიანტი მაინც გამეცლება ისე რომ ხვალე ქალივით უნდა ვიყო სანაწავარ ხვალე უნდა წავისვა. იქნება რამდენი გაცლა წასვით ამ მომძრეს უესთითეთ. მაგრამ არა რა შედარება აი შილაკის მერე რომ ძალიან საოცრელთან მქონდა ფრჩხილები განახევრებული და განახევრებაც აღარ ერქვა მაგას გამიმაგდა კი არა მაგრამ მე იმაშიც ვყოფ ხოლმე პერიოდულად მარილიან წყალში ხოლმე და იოცაც ვისმენ ხოლმე და მოწო გამყარდა ეხლა რას ვაკეთებ ეხლა ვაკეთებ მე მართალი ხოს ხო ჯერ იმას ვიტყვი ანუ მე გვიცუ შეჭამის ის აბერ წამი აღარა ყოფილა გუშინ ყავს თქვი რომ ლავაშები უნდა გამეკეთებინა და წინაზე სულ პირველად ნანოშკის ლავაშები რომ გავაკეთე რა თქმა უნდა ხო ავწონე ყველაფერი ისე გავაკეთე აბა პაპა ერთი მარილი უყავი ბევრი მეტ ტრადიცია ხო მაგ ადამიანმა ორას ჯერა თქვა რომ ჩაის კოვზითო მარილიო არა მე სუფრის კოვზით უყავ მოკლედ გუშინაც ესე ყველაფერი უყავი თვალისომით არაფერი არ ამიწონია საერთოდ შედარებით მეტი გავაკეთე გამომივიდა 12 ლავაში და ნანუშკი, აი პირველი არაფერი არ იყო იმასთან შედარებით, რაც გუშინ გამომივიდა. ისეთი აი უფრო ბრყელები, უფრო დიდები, უფრო სიფრიფანები, უფრო დრეკადები, მოკლედ, ეთყობა რომ აღარ არის ეგე. მე გუშინ ხო გავაკეთე ეს კომპოსტოს რაღაც, არც აღარ არის. ესე ჩაუგდე ეს კომპოსტო გძლად, ანუ კომპოსტო იყო ჯერ მარილი დაყრილი და გამოწურული, მე სტაფილო იყო, ხახვი იყო, წვანილები იყო, ძმართან ცოტა ლიმონი დავაწურე და ეს აურია ყველაფერი და ამ ლავაშს ესენი დაულაგე, ცოტა მაიონეზი მოუსხი და განაიონეს ყვილა უთხარი თბილისში რომ კომბოსტო შაურმას გაჭირდა მეთქი და მოკლედ მოულხინეს გემრიელად. ძალიან ცოტა მაკარონი გვაქვს კიდე. ნინო თავზე წამოიფარე. და ხალათი კარგა შეიკარი. და ეხლა ვფიქრობ რა გავაკეთო, რა გავაკეთო და მართალია მეზარება, მაგრამ მე ხალისება ხოლმე ისე რაღაც ახალს რო ვაკეთებ ხოლმე, კი ვიცი, ამის გაკეთების მერე რაც დღე დამატგება, მაგრამ არაუშავრა. რას ვაკეთებ კარტოფილით, ხახვით და ცომით? ხინკალს. ვაკეთებ ხინკალს. ეხლა მას დავდგავ, სანამ ეს მოიხარშება, დროს მოვიგებ მაგშუალეთში და მაღლა მაქვს მარტო პერსასრუტით გამოსაწმენი და გამოსასუფთავებელი ჩერდა გასაკვირად ხო გავაუთოვე და ის გაუთოვებულებით შევალაგე იმდენად მეზარება ხოლმე მაგრამ შევალაგე ესე იგი ნინოს აქ პატარა კალი ახლა განახოთ ხა შორით ხა შეხედეთ ამ კალიასკაში ეწვა ხოლმე კუდა ეხლა კატა ჩააგდო ისე წარმოიდგინეთ კუდა ისეთი პატარა იყო კუდა იწვა ხოლმე ამაში ისე კარგად ეურჩება ხოლმე კუდა ესე ჩააგდებდა ხოლმე იმ საწყარს ისიც აწევს სიამოვნებს ხო და რო გაიზარდა მე აღარ ემორჩილებოდა ხოლმე კუდა წამოუხტებოდა ხოლმე. მე ერთხელ გაკაწრეკიგეც უკმინა ამ ადგილას. ნუ პატარა იყო და არ ეშვებოდა.
აბე ხა წარმოიდგინე კუდას თავის ხელა ეკალიას კა ისეთი პატარა იყო წარმოიდგინე ზუსტად 1 წლის წინ გარა 1 წელს ზაგა ყავდა მაისის 4-ში მოვიყვანეთ ერთი თვისა იყო ბარბარის მუსიკის მასწავლებელმა დამირეკა რომ სადაა ბარბარეო და არა და უწასულიყო და უკვე ემზადება და გავიდა გავი გადის ასე რო ასე გასაყვებოდი და მოვიწყო. ხო, ერთი ის გავაკეთე კიდე ერთი რაღაცა, არ ვიცი, ჩემს ნერვოზულ მდგომარეობას ეხება თუ რა ეხება, არ ვიცი, მაგრამ ადრე ხო გახსოვთ მე გრინვეის სტილოები მაქვს მტრისა და იდეალურად ხარი, აი არ ვიცი ისე ხმარო და მაჩუკა ჭურჭლის სტილო, ჩემო ბიძაშვილო, მადო. და გავიტანე იმის მე რომ ხმარობ ძალიან კარგად. არ უნდა ჟელე, აქვს თავისი საპონირით იწურეცხავ ხოლმე და ხმარობ ძალიან ძალიან მაგრად. მაგრამ მე მაქვს ახლა ერთი რაღაც. მე შეიძლება დაუფიქრებლად მაგალითად ჟელე წამისვა ზეთ. ანუ ჟელე ხო მედო აქვს, რა ჟელე ხურეცხავ და საუბრობ. კადი და დაელო და წადი შეიკარი. აა. კაია. мама тут заживас кайя мфлат кайя миястреб хода рахте рас мамбоди кому что да гавакцеле потом да бизахес моцекио о кайтана ხოდა რას ვამბობდი? აი ცხა ეს წავიდეთ ჩე. ჟელო ხომედო აი ამ სიტუაციაში მეტო ჟელე. ეს არის ის გრინვეის სტილო რომელიც ეგ გამოუხარშე და დავდე. ეს არის ჟელე და ბუკა. ანუ და მაგა ჟელე არ უნდა. რა წამსაც მაგა ჟელეს აუსმე, ჩათვალეთ რომ არის გადასაგდები, ანუ ის რა რითიც იწოვს, როგორც იწოვს ის ვერცხლის იონები თუ რაღაცე, მოკლედ ერთ სიტყვით დნება, ფუჭდება. ერთი ჟელეს თუ წაუსვე, ხდება გადასაგდები. ამიტომ მე ამ ჩემი ჟელეს მოკიდე ხელი და გავიტანე გარეთა კრანზე, სადაც შავი საქმეები კეთდება ხოლმე, სადაც აი ქვაბებს, ალუმინის ქვაბები და ისე მაგ ძველებული და სადაც მაგეებს ხეხავ ხოლმე გავიტანე იქ. აქ ვერ ავხეხავ, აი ფიზიკურად ვერ უდგენ თუ არ ჩავიკუნტე და კარგად არ მოუსვი ხოლმე მავთული და ის და გავიტანე რომ ერთი ესე ჩემ და უნებურად ამ რინვეის სტილოზე არ დავასხა ეს ჩემი ჟელე. და ვრეცხავ, ჩაულები ვრეცხავ, თევ ზიანებიც კი გავრეცხე იდეალურად. მაგრამ ეხა უყურეთ რა ხდება. აი მაგალითად მაგიდაზე და ეცა ცხიმი. კი უწმენ და რა თქმა უნდა მაგის სტილოები მაგ იმ საეცხის წამალი აქ მიდე იმასთან, საეცხის მანქანასთან აქეთ გვერდზე და ნუ იმ წამებში ამოიღებ, ამოჭეჭყი, ამოორეცხი, ამოამდუღრე იმაში ბასუფთავებ და რაღაც. აი გაზზე რა დაეწვეთება, კი იმ წუთავს წმენდა ყოველ საღამოს წმენდა, მაგრამ უყურე ხარ როგორ წმენდა? ჟელი არა მაქვს აქ. მაგალითად რაღაცა რო გამოვა, მოასუფთა ქაღალდით, ნუ და მომისვია, ეს სტილოც მომისვია, გრინვეისა იტანს. ოღონ არა ესე იმაში, აი კარტოფილში შეწვავდა ზეთის წვეთები რო რაღაცა და მოკლედ მეასუფთა, მოასუფთებს შორის სუფთად გამოიყურება. იგივე მაგიდაზე. ანუ ყუხნიდან ჟელე გავიტანე. მაგრამ არც მე დამეწყო რაღაცა ეს ამჭირს საერთოდ, აი ხო სუფთა აი ეს სუფთა არის მაგალითად, მაგრამ ვერ ვისვენე თუ ეს არავდექი და არ გავხეხე. სუფთა კი იყო, მაგრამ გავხეხე და დავწმუნდი რომ სუფთა. აი მე შინაგანად წყმარდები და ეს დღეები ჭირდა ეგ რაღაცა აქ ყუხნაში შემოსვლისას. მithumetes რო დავალაგეთი შუშები, იატაკი, პოლი, აჰაჰა, სულ ყველაფერი. ზუსტად ეგ განცდა მჭირდა, ვერ ვისვენებდი, არ ვიცი, აი არ ვიცი, მართლა კი არა ეგ ნერვოზული სიტუაცია ეგეთი რაღაცა, მაგრამ ვერ დავწნათი, სანამ წეღან ჟელი არ შემოვიტანე. აი ესენც ზედაპირები, ესე ყველაფერი გადმოვალე.
ამ ჭუჭლის ბუბკაზე დავასხიჟელი, ავაკაფე, გავხეხე, ზემოთ, ქვემოთ, სარეცხის მანქანის ზედაპირი. ეს გაზი არ გამიხეხია ჯერ, იმიტომ რომ ეს უნდა გავაკეთო და ყველა ვარიანტში გადმომივა ისევ გაზიდან და ცუდად გავხდები. სჭირდება რა, არ შეიძლება ჟელეს სამზარეულოდან გასვლა. აპაპაპაპ, არაფრით. ეხა ეს ჭუჭლის სტილო დამორე, გავურეცხე, კიდევაც დავურეცხე, მაგრამ ეხლა მე მაგ ჭუჭლის სტილოს გამოვხარ, გავაშორებ და შევინახავ. და რატო შევინახავ? გამოვიყენებ ხოლმე, მაგრამ გამოვიყენებ ჭიქებზე, გამოვიყენებ ნუთებშებზე, ესეთ რაღაცებზე, აი ესეთ ის, მაგრამ ესე ჟელეს ვერ უღალატებ. არ შემიძლია, მივხვდი რომ არ შემიძლია კუხნიდან ჟელეს გატანა. აი ეს მაგიდა. სულან ბუბკი თავაკაფე გავწმინდე, აი რაღაცნაირად შინაგანი ის დავიწყნარე, რომ არ ეხა სუფთაში. აა გაზი არ გამიხეხია და იატაკი არ დამისუფთავებია, იმიტომ რომ ეს სანამ არ მორჩე. შანსი არ არის, რომ ეგ გამოვიდეს, იმიტომ რომ ეხა ფქვილი უნდა გავაკეთო, მივიხმარო და ხო ხდებით. ამიტომ Greenway სტილოს გამოუცხადე ბოიკოტი, იმიტომ რომ მე შინაგანად ასუფთავებდა, იდეალურად ასუფთავებს ხარ, ხო, რომ არ იყოს წარმოდი ამდენი ხანი ხო არ ვიხმარებ. კიდევაც ვიხმარებ, მაგრამ აი რო ხედავ რო სუფთა, მაგრამ მგონია რომ იმას კაფე მაინც უნდა, აი ეგა მჭირს. თორე ხმარობ იდეალურად იმ სტილოს. ეს სტილოს რომელსაც დღესაც ვიხმარებ, აუცილებლად უნდა ვიყიდო მინი სტილოს. მაგრებია, მაგარი ფირმა, აი მართლა მაგარი ფირმა და მე მინდა რომ აი ეს მისტიკის რაღაცა ვუა, პასტა თუ რაღაცა, ეგეც იყოს სახში, მოკლედ ძალიან მაგარი არის, დალაქული მაგიდები, დალაქული ტანსაცმელი ყველაფრისთვის და იყოს მაინც ეგეც რაღაცა საჭირო. ასე რომ აი ესე მომივიდა სამზარეულოში თუ კუხნაში თუ ჩემ კაბინეტში, დავამყარე მშვიდობა, იმიტომ რომ საოცრად არეულობა იყო, მე ვფიქრობდი რომ არეულობა იყო, ჩემ თავს მეუბნეოდი რომ არისო, მაგრამ იყო. აი ეგ მომივიდა, აი ეგ დამეტაკა. ეხა მართალია, აი ძალიან ძალიან მაგათ მეზარება ეს ხინკლაობა, მაგრამ საჭირო არა. დღეს ხინკალს გავაკეთებ, ხვალ გუშინ ცოტა კომპოსტო, აი კუნა სახში დევა, აი კომპოსტო ცოტა დავტოვე, პატარა ქვებით ბორშს გავაკეთებ. ხვალე? არა, ამაღა. ხვალე ვისეცლება საჭურის დილით უნდა გავიქცე. ნინოს ტოვებ. ნაშა და ნინო იქნებიან სახში. წაყვანის ის არ ამაქვს ხოლმე ნინოსი, რომ განამიმიშლის საერთოდ არა, ნინო სადაც არ უნდა წამოყვანაკე, 3 წლის იყო რომ საიმეში წავიყვანე, იოანეს სიმცეკვის არა, სიმღერის ანსამბლი აკრიანი წავიდა საიმეში დასასვენებლად, დასასვენებლად რაღაცა ფესტივალი იყო და მიიწვიეს და მოკლედ 3 დღე და ნინო რადგან იყო პატარა წავიყვანე 3 წლისა ხდებოდა. არ შეუწუხები ვარ, არა საერთოდ, არც სახლში, არც გარეთ, არც გაიგით, არც აკეთ, არც მაღაზიაში, არც არამის საყიდლად, არა. უბრალოდ მე ახლა ცეკვაზე მიმყავ ხოლმე და ცეკვას რომ მორჩებია ხოლმე, ყოველთვის გავდივარ დარბაზიდან, ყოველთვის მივდივარ ხოლმე იქ გასახდელში, სადაც გამოიცვლიან და რომ გამოვაქვთ ხოლმე და ხო გითხარით წეღან ვაკეთებ აღრიცხვას, რომ რა დამჭა, რა არ დამჭა, რა აწასაღებია, რა არ წასაღებია და მოკლედ ნინოსაც ვერ ვარ ბეინებ, ესე წინ დაუკან და რა თქმა უნდა დარბაშიც კიდე მარტო კა მშობლებიც სავსე კი იქნება, მაგრამ ვერ დავტოვებ, არ დავტოვებ და ძალიან ეკლებზე ვარ ხოლმე და მირჩენი იყოს სახში. რო ესენც მისახედები არიან გზა, ეხა ხვალევე მეზარება, იმიტომ რომ ცუდად გახდები. ნინო თლად სამში ნინო არის საოცრება, ისე ცუდათა ხდება ხოლმე. გუშინ იოანეს აქედან რო წავედით, ხო გახდა ცუდად, აი ესე თავი ასკილი რაღაცა შეგრძნება ჰქონდა რომ ცუდად უნდა გამხდარიყო, მაგრამ არ გახდა. იოანეს ეგ თითქოს გადავლის პროცესი აქვს უკვე, მაგრამ მაინც არ ჭირს და სამგორი და რო ჩავსხედით სანამ არ ტყოფამდე მიველით, მომეყურდა და ეძინა. ესე მოვიდა. აი, მისა ნინო. ის ჩამომიტანე, რო დაგიჭრა. ორი დღე არ ასეც წაიღე ტვინ, დამიჭერი დამიჭერიო. გუშინ რაღაცები მივიტანეთ იმ თამარი
ჩემი ნახატი რომ მიუტანე, მოგ კვილეული მოგცა და ნუ პლიტკები ხო გუშინ რომ მოასწეს. და ერთი ეს სამარხო ვაფლი გუშინ აღარ დაუჭერო, გეყოფათ მეთქი და ესე იგი, დედაჭერი, დედა დაჭერი და ეხლა ხო სამჯერ შემოვიდა რომ შიაო. რა შია, შია რა ისა. ეხა ის დარჩენილი ლავაში გადაახვია და გადაუძგნა რა. მაიონესთან და იმ ცოტა იმასთან ერთად სალათასთან ერთად. არაში ეხლა სანამ ის საღმდგომარეობაშია და სანამ ის სავსია თუ რა ქვია იმას მოუჭრელი და გაუჭრელია აპაპაპა იესოს უბოში ხუთი მინდა ხო ხუთი რომ ნაგვათ არა ვიცი რომ აღლა ტელეფონი უნდა გავაკეთო დაიცი ფერები დავიბანო დანასაც გადავავლო აი ეს არის ის ეს რომ მიდიხარ დავჭრი და წაიღე და ნაოთ ხელი გამო ან გადი და დაგიძახე აი რე ჩამოვარდა ისაც მინდი აი ესეც დაფიქრა და კიდე მე თან მე თან ახლა არ თან ავჭრი ახლა და ფიშო გარეთ ერთობა დავშოთ ნინო ისაც მინდი დავარდა გოგო გადაკეცე შუაში, რა უნდილი ხარ რა. მიდი გაიმცა ის ფეხზე და ისა. მოგაწუდე. მომეცი ახლა. ვისაწენი საკიძე ვერ დაუკიდე. ეხლა მას ნახევარს მიმას ვიცავ, არც კი იონეს წაუტან. სულ ეხა სიყრმეს დაიძნელებ. აღარ მოშივე იმას ამას შეჭამ всё შიმშილს გაქრება წურვილს და ყველაფერი ვაისრულებს იმას ატურას რომ დაიჭრა რაღაცა მდგომარეობაში არ უყვარს თქვი იმას საღი არ უნდა იყოს გატეხილი უნდა იყოს აჰა ეხა წავიდა უყურე ხა ამას უნდა ვდიო ნინო ვოდი ти ага вот иди ხელი არ დააყნიო და იონესაც აუტანე ნელა ცოტა ხანი შემეშვება ეხა არ ვეუბნები რომ ხინკალს ვაკეთებ თორე დამადგება ხოლმეა ეგ აბა რაში მოგეხმარო აბა რაში მოგეხმარ ვერ დავწერ ხოლმე ბნედასთან მიდის ზაფხულში რომ ვაკეთებ ხოლმე არაფერს არ ვაკეთებ აქ. გარეთ მაგიდაზე ყველაფერს ვაკეთებ ხოლმე გარეთ. და მარტო გაზისთვის შემოვდივარ ხოლმე რა და გარეთაცა ვაკეთებ ხოლმე და რაღაცა რაღაცებს მაიმუნებს ხოლმე, მაგრამ ეხლა აქ ისეც იზავს. მაგის აქ შემოშვება არის. კიდე შემოგიშვია გინდა რუსეთი. ეხა დრო არის რომ ეხა როგორც გამოთქვა, უნდა გამოვყარო ლოგინები. გავანიაო, გამოვანიაო, ასე ზითვის ლოგინები რომ აქ. და სადღაცას მაგ ფარდები, რომლებიც დავრეცხე. შარშან წინ, რომ უნდა ჩავმეფარებინა აქ. შემეკერა და ჩავმეფარებინა თეთრი ფარდები, მე თეთრები ძალიან მიყვარს. მაგრამ ვერ ვიპოვე, დავკარგე. სადღაცას ჩავაყოლე, რაღაცაში ჩავდე და შევინახე. ხო და ეხლა სუძირის ძირობამდე უნდა გადმოვზი, გაესახნა რომ კარზე და ფანჯარაზე აქ ფარდები არ მაქვს და მე უფარდობას ვერ ვიტან. მგონია რომ რაღაცა დაუმთავრებელი, რაღაც სიმყუდროის შეგრძნებას მიტოვებს ფარდები და აქ არ მაქვს ეგა. რაღაც აკლია, რაღაცა აკლია და თან ახლა აქ კი მაგ ბადე იმისი. ბუზების და წერების განდამცავი. და ვაღებ ხოლმე, მაგას ფარდა მაინც უნდა და კარებსაც ვაღებ ხოლმე ზაფხულში რა. და უნდა ფარდა, თორე აქ გაივსება ხოლმე იმით. მე კი იმაშვები ხოლმე ვაღებ კარებს. ძველი პისა, ავიღებ ხოლმე პირსაწმენდსა ჩაისტილოს და ესე ვიქნებ ხოლმე და მოკლედ თავქუდ მოკლედ ჯილები გარბიან ხოლმე ისინი, მაგრამ ფარდა სჭირდება რომ ჩამოვაფარო.
ესეც ეს საკმაოდ ბევრი გამოვიდა და ნეტა რამდენი უნდა მოვიზილო. ადრე ვიყიდე ხინკლის საბრწყელებელი, ბაზრობაზე მივეცი 30 ლარი და ძალიან კარგად ვიხმარე. ანუ რო ჩააგდებ მოჭრასა, უნდა გააბრწყელოს და ვის რაღაცასთან ერთად ვაკეთებდი, არ მახსოვს და ჩვენთან იყვნენ და ანუ ჯერ უნდა პირდაპირ თხევზე არ ვაყენებდი, ვაყენებდი ცოტა საშუალოზე, დაბალ დონეზე და კი იქ რო გავატარებდი, მე უკვე ჩოულებდი ზომაზე, ვატარებდი, ვდებდი და ვატარებდი და იმანეგები ჩადო პატარაში და კვილანები გადახტა. ხო და ეხლა საწვალებელია მოკლედ რა, ანი ისიც უნდა დაიჭირო ისიც და ესა კუდას ბენეტა დავცე. ანი და ნინო. კუდა! დაიყო! ინო დაბლარდა ყარო. მე როგორ მივაჯახული ქარმა ჩემბრალი არ იყო. გაუშვი და ქარმა მიატყლა შუნა. ხო და ეგრე ფარდები მჭირდება სასტრაფოთი. ხო და მაგ საბრწყელებელზე ვამბობდი რა. კარგად ვშველოდა ხოლმე და ეხლა ის კვილანაც უნდა დავიჭირო, მაშინ იქაც გავატარო და მოკლედ უფრო წვალო ხოლმე და ისე მირჩენია ესე ცოტა მოხარშო და მე ერთად დაუბროწო. ვის უყარს კარტოფილის ხინკალი? მე მიყვარს ძალიან დიდ პატივსაცემ, ცხელსაც, ცივსაც. ნუ მე შემწვარი ხო საოცრება. ანალოგიური ხორცისა, ანალოგიური სოკოსი, ისპანახისაც ხო გავაკეთე, ძალიან გემრიელი ხაჭოსი, არ ვიცი რა ვიცი. თავი ხინკალი ერქვას ხა. ადრე აი რომ მუშაობდი მე ტორტებში. სადაური რომელი კუთხისა არ ვიცი, მაგრამ ხინკლის ცომში, ხინკლის იმაში რაღაცა ქვია, არ მახსოვს რა, მაგრამ მახსოვს აი ხა იმან დაპოსტა ის Facebook-ზე ტორტის ერთ-ერთი სურათი და იგძნო რომ მაგაზე ვლაპარაკობდი. გააკეთეს? ანუ ხინკალი იყო, ხინკლის ცომში იყო, ოღონდ მურაბა იმისი, მაყლის. აი მე რა გიქ მურაბა თუ? არა, რა მურაბა? თლიანი ისინი მაყლები. ვაიმე, იცი რა გემრიელი იყო. ოღონდ არ მახსოვს რაღაცა სახელი ქვია, რომელი კუთხისა ეგეც არ მახსოვს, მაგრამ ძალიან მაგარი იყო. ეგეთი რამე არ გამიკეთებია. მაგრამ ეგეც მომეწონა. ანუ ზოგადად მე არც ესენი არავინ ჩემთან არ არიან პრეტენზიული ჭამელები. ნუ არის რაღაცა, რასაც არ ჭამს ერთი, რასაც არ ჭამს მეორე, რაც ოფიციალურად ვიცი რომ არ უყვარს. ბარბარეს არ უყვარს თაფლი და რაღაც არ უყვარს. მეტყობა ის რაღაცა ძვაჭამე რო აღარ მახსოვს. და იოანეს ყველა ფერს აჭამს. არ მახსოვს. ესე იგი ყო ისიც უჭამიათ, რაც არ მახსოვს. აი ეგრე. ესრე. დღეს ჩემი თავი მომწონს, იმიტომ რომ გავაუთოვე და შევალაგე კიდეც, ლოგინებიც ავალაგე, ტრებიც, ტრები არ გადამიწმედია, გამოგვა გამოსასუფთავება გადამჭა. და მომწონს, მოვასწარე. ეხლა თუ ძალიან ბევრი ვილაპარაკე, რომ ეს მეზარება მეთქი გადავაკეთე პიურეთ. მაგრამ არა. ბარბარსი მედი მივეცი უკვე, რომ გავაკეთებდი ამას. წითელ მანიკურებს უხდება ტალახი. თან მაგრაც. წყალიც მოვიდა. ჯერ რა მომწონს იცი ამ ჟელესი, ჟარი ჟელეს რო ხმაროთ, აი ხელს ეტყობა, რომ არის ცხიმის გარეთი, არის სუფთა. მოკლედ და ჩები გადმოხედვით, გადასახედვით, ჭურჭელზე არ ამახლაპარაკ. აი მარტო ჭურჭელი რო ყოფილიყო და ჟელე მაგიტო გავიტანე, რომ მე შეიძლება ჟელე დავასხა ტილოზე, რომელიც გაფუჭდება და რაღაც გავიტანე. მოკლედ ჟელე ძალიან იშვიათად ხმარობდი კუხნაში, გადა ოფიციალურად თუ არ შემოვიტანე გაზის გასახედა და რაღაცა არა და ეს იაქრომიდო დავასხავ ხოლმე უცბად ბუკას, ჰოპ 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 ყველაფერს და სუფთავდება რა და ასე რომ ეგრო აღარ იყო. მივხვდი რომ ეს რაღაცა
აი როგ გონია რომ სიქარო ხარ და მაინც რომ ზუნზლიანი ხარ აი აი ეგ ვგრძნობდი თავს. აი როგორი ამინდია. არც ივა. ეხა ესეც რო არ მეცოს არც ივა, მაგრამ აი კუხნაში რო ვზივარ იქ ცივა. ეხა დავდგავ პიურეს. ამას ამ ხინკლისას და ამას რა თავხადე. ამის ფუნდამენტი. გამარჯობა, ჩემო ლამაზო. როგორ ახარ? როგორ ახარ? აი ბიჭო, მოდი, ბიჭო ხარ თუ გოგო? ვერ იქნა და ვერ გაათხოვალა შემესენი. ეხლა ესა, მოდი, აქ ჩავიყავო. იგი მითხრეს, რომ აქეთ ჩაუყარეო. კუდა. დედაც გიჯი ბიჭი ვინ არის? ეც არის დედას გიჟი. ვაიმე. რა მადლობ. შენ არ დაჭერი, ხო და მადლობ. აა. ხანა. არა მგონია, მე მგონი მოვა. მოიყვე ჩენ შვილი ნახოთ აბა. ნელა შვილო, ნელა და გამოლაყდა. კადმო, ჩემო ლამაზო, რა საუბედურებინე თავს? თავის გაუ. როგორ აფარია? გადმოდი, ჩემო პატარა. გადმოდი, დედი, გადმოდი ეს გიჟი გოგოა. მაშ, მაგრამ თუ სახეზე ეტყობა, რა მაგრამ თქოს. ისე კარგი. შვილი ამინდია და. ხო, დააფარე. აი, ხალათი დაგეწოს ახლა. გამოლაყდა კატა. ეხა მაგას წვიწინ თაგვირო დაუსვა, მაინც ვერ დაინახავს. ისია გამობენტერებული ამოდენა. მე მგონი ყველაფერზე ყველაფერზე გეჭორავეთ. მე მგონი არაფერი არ დამჩენია ისეთი. გუშინ რომ ბავშვები შევიყვანე და დავაწვინე, 10 ხდებოდა, 10 სათამდე დავტოვე. 10-ზე დავტოვე, მე წამოვწექი რომ მეც სანამ ნინოს დაეძინება მეთქი და გამეღვიძა 12-ზე. მე გაბოველი გარეთლა შეკინოს უყურებ და ახლა იქ წამოვწექი ტახტზე, გამეღვიძა 2-ზე. მოკლედ რომ ჩემი სერიალისთვის მინდოდა მეყურებინა რომელსაც უყურებ ხოლმე. თითო ერთი ან ორი სერია მაინც მომესწრო კორეულ სერიალს ვერ უყურე. ხან იქ მეძინა, ხან აქ მეძინა. ნახოთ დღეს რა იქნება. აქ როცა ვარ ხომ და ირამეს ვაკეთებ ხოლმე საჭმელს, უყურებ ხოლმე თან. მაგრამ ცუდი რა აქვს ვიცი არის, იმით არის, ტიტრებით გადის რა და უნდა იქ იყურო. კი მივეჩვია ახლა ერთი თვალი იქ ამაქ ხოლმე ერთი აქეთ, მაგრამ კომპიუტერ ჩაუმაქ ხოლმეს და ეს რაღაცებს ვარო ვაკეთებ უყურებ ხოლმე, მაგრამ ეხლა კუდა ფქვითა როცა მაქ ხოლმე საქმე, კომპიუტერი ამაქ არ ვაკარებ ხოლმე, არც ტელეფონს, არც ის თუ ვაკეთებ ფქვილიან საქმეს, მოკლედ ვარ მარტო ფქვილში. უნდა რომ ეს გადადის რაღაც რაღაცებზე და ესე. წავედი ეხლა მოკლედ, იმიტომ რომ საერთხიც გამოიტა, გამოვიღებ მაგას, გავფენი WhatsApp-ს, გაშრობას. პიურეც ჰაჰაჰა 1 წუთში მზად იქნება და დავიწყებ მეც შევუდგები ხინკლაობას. ხინკას რო ვაკეთებ ხოლმე, არ ავჭა. არასოდეს არ ავჭა კეთების დროს. აი ეს იმას დავშავწე. უდა. მოვიდე მან. აი რო ამოვიღებ ხოლმე პირველ ამოყრას ქვაბიდან ხინკას, ჭამენ ბავშვები, მეორე, მესამე, ნუ სულ ვაკეთებ ხოლმე, მე არ ვყინავ. ყინავ, მაგრამ ახლა არ არის საყინულეშია რაღაცასინი. ორი ხვი, ორი ქათამი ჩავალაგე. უჭამ ხოლმე ბოლოს. მოკლედ წავით. აბა ჰედა აბა ხო.